მოგესალმებით, მე ვარ ჯეჯის ადმინისტრატორი და ახლა მე თქვენ ამ ვიდეოში გასწავლით ისეთი რაღაცის გაკეთება, როგორც სიახლე არის და მე რო ვაკეთებ რა, სიახლე რომ არის და სურათი რო აქვს და მაუსი რომ მოძრაობს ისე. ამისთვის საჭიროა CAM Studio, Camtasia 10-დან შეიძლება, მაგრამ CAM Studio-ზე უფრო კარგად გავაკეთებთ. ჩავართავთ CAM Studio-ს, შემდეგ გვაძლევთ region და ნიშნავთ პირველს. დავაჭერთ, შემდეგ მაგალითად დავაჭერთ გადაღებას და მოვნიშნოთ რაც გვინდა რომ გადაიღოთ. მაგალითად იყოს ეს, აი ავამოძრაოთ მაუსი, რამე ვქნათ. შემდეგ ჩავიმახსოვროთ. ჩავიმახსოვრე ახლა. შემდეგ ჩავაგდოთ Camtasia Studio-ში. ჩავაგდოთ ვიდეო Camtasia Studio-ში. აქ ექნება ზომები მონიშნული და ამას არ წაშლით, ოქს დავაჭერთ. შემდეგ გვაძლევთ Product and Share. და აქ მონიშნავთ ბოლოს, აი ამას. შემდეგ აი აქ მონიშნავთ GIF ხარისხს. და ყველაფერს ვიზამთ, დავაწყობნებთ და ჩამახსოვრებთ სადაც გვინდა. დავაძლევთ ატო. დავლოდებით, გააკეთა უკვე. ახლა კი შევამოწმოთ თუ არის სურათის სახით. აი როგორც ხედავთ, აი სურათის სახით გავხსნათ, აი როგორც ხედავთ მაუსი ჩვეულებრივად ამოძრავდა, მოუნიშნე როგორც თქვენი სული ძახან ისე ზუსტად. ამით ეს ვიდეო გავკვეთილი დასრულებულია. თუ რამე კითხვა გექნებათ, ჩემს წერილზე და დაწერთ კომენტარებში სახელმწიფოდ.